სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით ქადაგება წარმოთქვა გარდაბნისა და მარტყოფის ეპისკოპოსმა იაკობმა. და სახარება ასე იწყებოდა დღევანდელი საკითხავი, რომ როდესაც იესო ქრისტე მიბრძანდება იერიქოში, იქ გზაზე იყო ერთი ბრმა, რომელიც იჯდა და გამლელებისაგან შეწევნას ითხოვდა. და როდესაც ბრმას ფეხის ხმა მოესმა ხალხის ლაპარაკი, ხმაური, იკითხა თუ რა ხდებოდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხალხმრავლობა იყო და მიუგეს რომ იესო ნაზარეველი მოვზანდებოდა იერიქოში და მოისმინა თუ არა ეს, დაიწყო თხოვნა, იესო ნაზარეველო შემიწყალე მეო. მრავალჯერ წარმოთქვა ეს, უნდოდა რომ იესოს გაეგო მისი სიტყვები. და როდესაც იესოს თანხმლებებმა და სხვა ადამიანებმა ამ ბრმის ამდენი ძახილი მოისმინეს, დაუშალეს მას, რომ მოეწოდებინა იესო ქრისტესთვის. მაგრამ ბრმა მაინც არ მოიშალა და კვლავ გაყატყო, იესო ძეო დავითისო შემიწყალე მეო. რა თქმა უნდა, მაცხოვარს მანამდეც ესმოდა მისი ეს გულის ტკივილი, ეს გამოძახილი, მაგრამ ბრმასაც დააცადა რომ მრავალჯერ ეთხოვა და თანხმლები პირებიც ასე ვთქვათ ამხილა, ვითომ იმის გამო რომ იესოს ზედმეტი თხოვნა არ მოესმინა, არიდებდნენ ამ ბრმას, იესოს უშლიდნენ რომ ეთხოვნა ქრისტესთვის. და ამით დაგვანახა მაცხოვარმა, რომ ხშირად როდესაც ვრუნავთ ადამიანისათვის ვითომ რაღაცა ავარიდოთ, ზოგჯერ არ ვაკეთებთ ხოლმე ღვთივსათნო გადაწყვეტილებას არ ვიღებთ ხოლმე. ამიტომ ყოველ ჩვენს ქმედებებში გვმართებს ხოლმე დაფიქრება თუ რა არის სათნო ღვთისთვის, როცა ითხოვდა ბრმა უნდა გაგვეჩერებინა ჩვენს თუ უნდა პირიქით მიგვეყანა მიახლებოდა იესოს და ხსნადაშვება მიეღო მისგან. და მაცხოვარი ეუბნება, რა იგნებავსო და გიყო შენო. და ბრმა პასუხობს, რა თქმა უნდა, მისი მთავარი გაჭირვება სიბრმავე იყო. და თხოვა რომ თვალი აეხილა მისთვის, მანამდეც თუ გახსოვთ იესო ძეო დავითისო შემიწყალე მეო, შეწყალებასაც ითხოვდა. და მნებავსო, სარწმუნოებამ შენმა გაცხოვნა შენო, ეუბნება მაცხოვარი. მაცხოვარი, რომელიც ცდილობს რომ ყოველთვის დაფარული ყოფილიყო. ამ შემთხვევაში როგორც გადაწყვეტილების მიღები და რომელსაც შეუძლია არა მარტო სიბრმავე მოარჩინოს, არამედ გვაჩვენებს რომ ღვთისგან ყველაფერიას მიცემული სრული ღმერთია, ეუბნება სარწმუნოებამ შენმა გაცხოვნა შენო. მაინც თავი დაიმდავლა მაცხოვარმა, მაგრამ ასევე თავისი ღვთაებრივი დიდება წარმოაჩინა და როდესაც ბრმას აეხილება თვალები, იმიტომ რომ ვიცით რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია, ადამიანებისთვის შეუძლებელი, ღმერთისთვის შესაძლებელია ყოველივე, რასაც ღმერთი მოიწადინებს. და აღეხილება თვალები და მადლობს და ადიდებს უფალს.
ასევე მრავალმა ადამიანმა იხილა ეს სასაული და ის მრავალი ადამიანიც ადიდებს უფალს. რამდენი წელი იტანჯებოდა ეს ბრმა შობიდან ამ სივრმავეში და როგორცვე აეხილა თვალი თვითონ შვება იგრძნო და უდიდესი მადლიერების ცნობით და დიდი სიყვარულით მადლობდა ღმერთს და ადიდებდა ღმერთს და ამის შემხედვარე ერის რომლებიც იესოს მრავლად მიყვებოდა ყველა ადიდებდა უფალს და რა უნდა ვისწავლოთ ჩვენ დღევანდელი წაკითხული სახარებისგან ეს ხომ არის ის მაგალითი არის ხოლმე ყოველთვის როცა ვკითხულობთ სახარებას უფალი გვესაუბრება და განგვსწავლის ხოლმე უფალს არა მარტო ხორცელი უძლურებების მორჩენა შეუძლია არამედ სულიერის და ჩვენს როდესაც დავდივართ ეკლესიაში როდესაც ვაბარებთ აღსარებას ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ სულის გამოჯანმრთელება ვთხოვოთ ხოლმე ყველად აღვიაროთ ექიმს სულის ექიმს ანუ სულიწმინდას უთხრათ ჩვენი აღსარება ჩვენი გაჭირვება თუ რა გვიჭირს რას ვერძვლებთ ჩვენი ძალებით რომ დაგვეხმაროს და შეგვეწიოს და გამოგვაჯანსაღოს და ყოვლის შემძლე უფალიც მორწმუნე ადამიანს ყოველთვის შეეწევა ხოლმე და წარმოიდგინეთ რამდენი წელი იტანჯებოდა ბრმა და რაოდენ დიდი იქნებოდა მისი სიხარული და რაოდენ სასიხარულოა ხოლმე როდესაც ჩვენ ცოდვებით დამძიმებულები მივდივართ უფალთან და ჩამოგვრეცხავს ხოლმე ამ დიდ სირცხვილს და ამ დიდ ტკივილს და რაოდენ შვებას გვაძლევს ამიტომაც ჩვენს უფალს იესო ქრისტეს ყოველთვის უნდა ვთხოვოთ ხოლმე სულიერი თვალის ახილვა რომ დავინახოთ ხოლმე თუ რა ხდება ჩვენში და ჩვენი თავი განვიკითხოთ სხვების განკითხვას თავი გავანებოთ ჯერ ჩვენი თავი განკურნოთ და მერე სხვებსაც დავეხმაროთ ღვთისგან კურნების მიღებაში ამიტომ ძალიან დამაფიქრებელია დღევანდელი სახარება და თითოეულ ჩვენთაგანს გვმართებს ხოლმე რომ უწყვეტად ღმერთს შევთხოვოთ ხოლმე რომ შეგვიწყალოს და სულიერი თვალი აგვიხილოს და ასევე ჩვენს ირგვლივ ყოფ ადამიანებს შეეწიოს და დაეხმაროს ასევე არა მარტო ადამიანების განკურნება შეუძლია უფალს არამედ ერის განკურნებაც შეუძლია თუ ერი მიხვდება რომ რაღაც სამკურნალო აქვს უნდა თხოვოს უფალს და აუცილებლად მიიღებს შეწევნას უფლისაგან ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროს და ღმერთმა ყველას აგვიხილოს სულიერი თვალი